ამ ვიდეოში შეენახავ iPhone-ის სკანდალური განახლება, Elon Musk-ის სამყაროს ცვლის, Tinder-ზე ძველებურად ვეღარ იგულავებ, Trump-ის გეგმები გაიშიფრა, Instagram-ი ცხოვრებას დაგილაგებს, არნახული გაჯეტი. წელიწადზე მეტია უმრავლესობა პანდემიამ სახლში გამოკვეთა. სამსახურის სწავლა და ღრეობებიც კი გადასულია ონლაინ რეჟიმში, რის ფონზეც უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება ვებკამერები. ვებკამერა უამრავი ჯიშის მინახავს და არ მეგონა თუ ამ სეგმენტში რამე გამაკვირვებდა, მაგრამ ამ პატარა ქრინჯებამ ეს ნამდვილად მოახერხა. გაიცანი აიქამი, ვებკამერა, რომელიც შექმნილია ადამიანის თვალის ზუსტი იმიტაციის ფუნქციით, რეალისტური გუგებით, რეალურთან მიახლოებული კანის ტექსტურით და სქელი უხეში წაბებითაც კი. აიქამ შეუძლია გამოხატოს რეაქციები, გაგაყოლოს თვალი, შეხედოს შენს ეკრანს ან თუნდაც გამოხატოს გაბრაზება, გაოცება და სხვა ადამიანური მიმიკები. მისი შემქმნელის მარკ ჰეისერის თქმით, აიქამი მოხმარებელს დაეხმარება გაიმარტივოს სოციალური კომუნიკაცია ონლაინ რეჟიმში და გახადოს პარტნიორთან საუბარი უფრო რეალისტური. მაგრამ მეპირადად მეჩვენება, რომ ეგ უფრო პირიქით იქნება. აიქამი კი ჯერ მხოლოდ პროტოტიპია და არ არსებობს არანაირი ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, თუ როდის დაიწყება მისი გაყიდვები. ან საერთოდ თუ იყიდის ვინმე, როგორ ფიქრობ? Elon Musk-ი, ექსცენტრიული მილიარდერი, Tesla-ს და მოსაბეზებელი კომპანიის დამფუძნებელი, ადამიანი, რომელიც კოსმოსში გაფრენას და მარსზე ცხოვრებას გვთავაზობს. კიდევ რით შეიძლება გაგვაოცოს ამ ადამიანმა? Elon-ის კიდევ ერთმა გადაცემამ, Neuralink-მა ცოტა ხნის წინ გაასაჯაროა ვიდეო, სადაც ხედავთ პირველ კიბერნეტიკულ მაიმუნს, რომელსაც ტვინის იმ მონაკვეთში, რომელიც ხელფეხის მოძრაობას აკონტროლებს, ჩაშენებული აქვს ნეირონული იმპლანტი. მაიმუნს ჯერ ჯოისტიკის დახმარებით ასწავლის თამაში. თითოეულ შესრულებულ მისიაზე ის ბანანის ტვინი ჯილდოვდებოდა. ამ პროცესის დროს მის ტვინში ჩასმულმა იმპლანტმა შეისწავლა მაიმუნის ტვინის იმპულსების აქტივობა, როცა ის თამაშის დროს ჯოისტიკებს იყენებდა. ჯოისტიკების გამოყენების შემდეგ კი მაიმუნმა უკვე მხოლოდ მისი ტვინის იმპულსების დახმარებით შეძლო თამაშის გაგრძელება. Elon Musk-ი კვირდება, რომ ახალი ტექნოლოგიის დახმარებით ის საშუალებას მისცემს პარალიზებულ ადამიანებს, რომლებსაც საუბარი და მოძრაობა არ შეუძლიათ, იჩათაონ თავიანთი სმარტფონების ტვინის იმპლანტის დახმარებით. იმაზე სწრაფად, ვიდრე ამას ხელებით ჩვეულებრივი ადამიანები ვაკეთებთ. The reason Neuralink works is because it's recording and decoding electrical signals from the brain. ეს ყველაფერი რამდენიმე წლის წინ ფანტასტიკის ჟანრშიც კი ფანტასტიკა იყო, მაგრამ როგორც ჩანს, დაჩიპვამდე. Apple-ის ახალი პროდუქტის AirTag-ის გაყიდვები ჯერ არც კი დაწყებულა, მაგრამ მათ უკვე მიიღეთ ცნობა სასამართლოსგან, რომ მათ კომპანია Tile-ი უჩივით. კომპანია Apple-მა 19 აპრილს ონლაინ პრესკონფერენციაზე წარმოადგინა ახალი პროდუქტი Apple AirTag-ი. ეს მოწყობილობა შეგიძლიათ მიამაგროთ თქვენს ჩანთაზე საფრთხეზე გასაღების აცმაზე. ის უკვე არსებული აპლიკაციის Find My Phone-ის დახმარებით მუშაობს და შეუძლია 10 სანტიმეტრის სიზუსტით გაპოვნინოს ნივთი. თუ ჩემნაირი უაზრო, გონება გაფანტული იდიოტი ხარ, რომელსაც ყოველ 5 წუთში ავიწყდება სად დადო ეს დასაწვავი ტელეფონი, ან სად შეაგდო წინდა, იყიდი AirTag-ს $29-ად, მიამაგრებ შენს განს და ეგა. 4 ცალის შეძენის შემთხვევაში კი ფასი იქნება $99. ის ოფიციალურად 30 აპრილს ჩაეშვება გაყიდვაში. მომხმარებელს შეუძლია შეარჩიოს გრავირებული ემბლემა და ასევე უამრავი ჩასადები, რაც რა თქმა უნდა ღირებულებას აძვირებს და ასეთ შემთხვევაში ფასი $40-დან $459-ამდე მერყეობს. კომპანია Tile უკვე დიდი ხანია აწარმოებს ანალოგიურ მინი ტრეკერებს. ისინი ევროპის ანტიმონოპოლიური კომიტეტისთვის გაგზავნილ წერილში აღნიშნავენ, რომ Apple დოხეშად არუყებს ჯანსაღი კონკურენციის წესებს, რადგან საკუთარ მოწყობილობებზე ისინი ბლოკავენ სხვა მწარმოებლის ტრეკერების გამოყენებას, რათა წინახაზე წამოწიონ საკუთარი ტრეკერები. და მომენტ მართლობიც არიან, ხოლო თუ შენ გაინტერესებს, რით დამთავრდება ეს ამბავი, აუცილებლად გამოიწერე არხი, რომ არ გამოტოვო შემდეგი ტექნონიუსი. კვირაზე ნაკლებით რო რჩება iOS 14.5-ის გამოსვლამდე, რომელშიც ძალიან მაგარი სიახლე გველოდება. გეცოდინებოდა, ან თუ არიცი აწი გეცოდინება, რომ თითქმის ნებისმიერი თამაში და პროგრამა აგროვებს შენზე ყველა შესაძლო ინფორმაციას, იქნება ეს ასაკი, სქესი, ინტერესები, რას უყურებ, რას უსმენ, სად დადიხარ, რას ყიდულობ და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ჭირდება იმისთვის, რომ შენი ტიპაჟიდან გამომდინარე, მაქსიმალურად ეფექტურად შემოგთავაზონ რეკლამა ამ თავიანთ აპლიკაციებში. რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ძალიან ბევრჯერ უზარმაზარი გიგანტებიც კი გაფაქტული არიან იმ ფაქტზე, რომ მომხმარებელს დაგროვილ ინფორმაციას მესამე, მეოთხე და მეშვიდე პირებზე ყიდნენ. შედარებით პატარა კომპანიებზე ხო საერთოდაც საუბარი ზედმეტია. რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ესეთი რეალობა გვაქვს, მაგრამ iOS 14.5 ამ პრობლემას 100%-ით აგვარებს. აპლიკაციების პირველად გასნისას გამოვა ფანჯარა ტექსტით. ქსურს თუ არა, ამ აპლიკაციამ შეაგროვოს თქვენი პირადი ინფორმაცია და გამოიყენოს იგი სარეკლამო მარკეტინგისთვის.
თუ ადეკვატური ადამიანი ხარ და აირჩევ არას, ეს აპლიკაცია შენზე ინფორმაციას ვეღარ მოაგროვებს. Facebook-მა ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე საჯარო დააფიქსირა საკუთარი პოზიცია. ისინი ამბობენ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან ცუდად, ამას მოყვება სავალალო შედეგები და მიუთითეს იმაზეც, რომ იქნება სასამართლო დავებიც, მაგრამ რეალურად ყველაფერი იქნება ძალიან კარგად ჩვენთვისაც და Apple-ისთვისაც. Apple-ისთვის იმიტომ, რომ ისინი კიდევ უფრო გამდიდრდებიან, ჩვენთვის კი იმიტომ, რომ შედარებით მშვიდად დავიძინებთ, იმიტომ, რომ გვეცოდინება ჩვენზე ინფორმაციას აგროვებს და სავარაუდოდ გაყიდეს მხოლოდ Apple-ი და არა ნებისმიერი იმ აპლიკაციის ავტორი, რომელიც ჩვენ smartphone-ზე გვიწერია. მოკლედ ძალიან მაგარია ოჩაღეფლი და აბსოლუტურად იგივეს ველოდები ძალიან მალე ჩემი საყვარელი Android-ისგანაც. მარტოხელების და წარუმატებელი ურთიერთობების მსხვერპლთათვის Tinder საჩუქარი აქვს. Არა, Tinder Platinum-ი არა, Tinder-ს ემატება ახალი ფუნქცია background check-ი, რომელიც მოგცემ შესაძლებლობას შეამოწმო და შეაფასო თუ რამდენად უსაფრთხოდ იქნები პირველ პაემანზე. ეს background check-ი ამოწმებს შენი match-ის ისტორიას, ხომ არა აქვს რაიმე დანაშაულებრივი, ძალადობრივი ჩადენილი და ხომ არ ირიცხება სექსუალურ მოძალადეთა სიაში. ამ ყველაფრის განხორციელებაში Tinder-ს ეხმარება არასამთავრობო ორგანიზაცია Gabro, რომელსაც ალბათ არავინ არ ვიცნობ და სრულიად უსარგებლო ინფორმაცია და როგორც ყოველთვის ეს background check-ი ჩაირთვება პირველ რიგში ამერიკის მომხმარებლებისთვის და შემდეგ უკვე გავრცელდება და ჩვენამდეც მოაღწევს. მაგრამ ჩემი აზრით ჩვენთან ეს ფუნქცია ნორმალურად და ადეკვატურად ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს მაინც ანიმეს პერსონაჟების, მანქანების და ბუნების ფოტოების პროფილზე დაყენება. ალბათ უკვე ყველა მიცის, რომ ექსპრეზიდენტი ტრამპი Twitter-ზე სამუდამოდ დაბლოკეს, მაგრამ ის თუ იცოდი, რომ მის აკაუნტებს ბანი დაედო Facebook-ზე, Instagram-ზე, YouTube-ზე და Snapchat-შიც კი. ჟურნალისტებთან საუბარში მისმა საყვარელმა სენატორმა Jason Miller-მა განაცხადა, რომ ტრამპი აპირებს შექმნას საკუთარი პლატფორმა, რომელიც გახდება მსოფლიოში ყველაზე პოპულარული და მასზე მილიარდობით ადამიანი დარეგისტრირდება. რა ვიცი, აბა ძალიან კი მეეჭვება, მაგრამ ნახოთ, ნახოთ რა გამოვა. 10 ცენტი. Ай, 10 центи. Пошёл. Чем საკუთარი პლატფორმა? Цовхсни. პირველი თვითი, რომელიც Twitter-ზე დაითვითა, ცოტა ხნის წინ 15 წელს გახდა და 2.9 მილიონ დოლარად გაიყიდა. ტვიტი ეკუთვნოდა Twitter-ის თანადამფუძნებელ Jack Dorsey-ს. ეს ტვიტი შეიძინა Bitcoin მაგნატმა ახალი ბლოკჩეინ სისტემის გამოყენებით, რომელსაც შეუძლია რომ ნებისმიერი ციფრული პროდუქტი უნიკალურ საკოლექციო ვირტუალურ ნივთად აქციოს, ასე რომ აუცილებლად დაწერე ამ ვიდეოზე კომენტარი და რა იცი, იქნებ წლების შემდეგ მილიონებად გაგიყიდოს. წარმოიდგინე ლამაზი ბუნება, სუფთა ჰაერი, ნათელი ცა, ჩიტების ხურტული, მგელი და ცხვარი, რომლებიც ბოლოს და ბოლოს ერთად ზოვენ ბალახს. ხო ძალიან მაგარია. ხო და Instagram-ს უნდა რომ დაახლოებით ესეთი შეგრძნება დაგეუფლოს მის პლატფორმაზე. მოკლედ, მალე Instagram-ზე ვერავინ შეგაგინებს. შეიძლება გაბრაზებული ემოჯიცკი ვერ მოგწეროს, მაგრამ თუ დაფასავით ბრტყელი უკანალი, რაიმე კამერული აპლიკაციის რეკლამა ან ნაგავი პროდუქტი ამოგიგდო, ვერ დაწერ რომ არ ვარგა. ახალი ფუნქციის წყალობით ნებისმიერ შექმნას საშუალება შექმნას სიტყვების სია, რომლებიც სულს რომ გაფილტროს. და თუ ვინმე ამ ფილტრში ჩასმული სიტყვებიდან ერთ-ერთს მაინც მისწერს ან დაუკომენტარებს, ეს მონაწერი ან კომენტარი უბრალოდ არ გამოჩნდება. ახალი ფილტრის ფუნქცია ჯერ რამდენიმე ქვეყანაში გაიტესტება, შემდეგ კი გლობალურად ჩაეშვება. Instagram-ის ეს ახალი ფუნქცია მათივე თქმით შეამცირებს მათ პლატფორმაზე bullying-ს და online ძალადობას, რაც გახდის პლატფორმას უფრო მისაღებს ბავშვებისთვის. Instagram-ზე რეგისტრაცია ამჟამად 13 წლის ზევით მსურველებს შეუძლიათ. ფილტრის მასობრივად გაშვების შემდეგ კი Facebook-ი, ანუ Instagram-ის ერთპიროვნული მმართველი, აპირებს, რომ ეს ასაკობრივი შეზღუდვა საერთოდ მოხსნას. ბავშვთა უფლებების დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციებმა და არასამთავრობოებმაც, რომელთა მოვალეობაში შედის ბავშვების პირად უსაფრთხოებაზე ზრუნვა, უკვე მოუწოდეს Instagram-ს, რომ ესეთ გეგმებზე ფიქს ჯობია საერთოდ შეეშვან. Instagram-ი კი ჩემთვის მაინც დარჩება პლატფორმად, სადაც გოგოებს შეუძლიათ შედარებით სექსუალური ფოტოების ატვირთვა, იმიტომ რომ ამ პლატფორმაზე მათი ბალზამის ასაკის ნათესავები არ არიან. მადლობა რომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურებ, მაგრამ როგორც YouTube Analytics-ი მეუბნება, 51% გამოუწერლად მიყურებს. თუ შენ ამ 51%-ში ხარ, ფიქრობ ძალიან კარგი დროა არხის გამოსაწერად და ასევე ძალიან კარგ სიზამ თუ ჩართავ ზანზალაკსაც, იმისთვის რომ არ გამოტოვო ახალი ვიდეოები არხზე. დაგემშვიდობები.